დღეს ახალი სტილით 23 სექტემბერს წმინდა მართლმადიდებელი 60 კულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს მინადორას, მიტრადორას და ნიმფადორას. წმინდა მოციქულებს 70-დან აპოლოსის, ლუკიოს და კლიმენტის, წმინდა მოწამე ვარიფსევას, წმინდა კეთილმორწმუნე პულქერიას, ბერძენთა დედოფალს, წმინდა პეტრეს და პავლეს, ნიკეელ ეპისკოპოსებს. წმინდა დედოფალი პულქერია ბერძენი იმპერატორის არკადის ასული და თავისი ძმის თეოდოსი უმცროსის თანამმართველი იყო. იგი სიბრძნითა და კეთილმსახურებით გამოირჩეოდა და ერთგული დამცველი იყო ჭეშმარიტი სარწმუნოებისა. სწორედ მისი თანადგომითა და მონდომებით შედგა მესამე მსოფლიო საეკლესიო კრება ეფესოში 421 წელს. მტრებისა და იმპერატორ თეოდოსის მეუღლის ევდოკიას მზაკრული ქცევით პულქერია ჩამოაშორეს სამეფო ტახტს. უფალს მინდობილი წმინდანი განმარტოვდა. დიდ დროს ლოცვაში ატარებდა ნეტარი. რამდენიმე ხნის შემდეგ ქვეყანაში შეიქმნა რა არეულობა, ძმის თხოვნით იგი კვლავ დაუბრუნდა სამეფო კარს. თეოდოსი უმცროსის სიკვდილის შემდეგ ტახტზე ავიდა იმპერატორი მარკიანი. წმინდა პულქერიას სურდა კვლავ განმარტოებულიყო და უფლისთვის მიეძღვნა თავი, მაგრამ მეფემ და დიდებულებმა სთხოვეს ხელი არ აეღო მმართველობაზე და მარკიანეს გაჰყოლოდა ცოლად. საერთო ქვეყნის ინტერესებისა და კეთილდღეობისთვის იგი დასთანხმდა ამ წინადადებას, მაგრამ იმ პირობით, რომ ქორწინების შემდეგ მისი ქალწულება დაცული იქნებოდა. ამგვარად მარკიანეზე დაქორწინებულმა წმინდა დედოფალმა მაინც უფალს უძღვნა თავი და მონაზნურის სიწმინდით ცხოვრება დაიწყო. წმინდა პულქერიას ხელმძღვანელობით ქალკედონში შედგა მეოთხე მსოფლიო საეკლესიო კრება, რომელმაც დაგმო დიოსკორესა და ევტიქის ერესები. გარდაცვალებამდე მან მთელი ქონება გლახაკებსა და ეკლესიებს დაურიგა. 453 წელს ნეტარმა დედოფალმა შვიდობით შევედრა სული უფალს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.